კოტეკო ბაღიძეს მზის კოლექტორის დახმარებით მაისიდან ოქტომბრამდე სახლში უფასო ცხელიწყალი აქვს. სისტემა 10 წლის წინ დაამონტაჟა და დღემდე შეფერხებების გარეშე მუშაობს. კობახიძეს ენერგეტიკაში მუშაობის 30 წლიანი გამოცდილება აქვს. საქართველოს ჰელიოპოტენციალი კი 3 წლის განმავლობაში მეცნიერულად შეისწავლა. Ის რადიაცია მაღალთიან სოფლებში მაღალი არის მზის ფოტოელექტრული სისტემის გამოყენების და მზის წყალგამაცხადებელი სისტემის გამოყენების თვალსაზრისით. ზოგადად მზის წყალგამაცხადებელი სისტემების ისეთი მზის რადიაცია საქართველოში ან მზის პოტენციალი რომ შეგვიძლია გამოვიყენოთ ყველა ქალაქში, სოფელში და სხვა რეგიონში. სახლებში ცხელი წყლის მისაღებად კოლექტორები მზის ენერგიას თფურ ენერგიად გარდაქმნიან. კობახიძის განმარტებით მზის ენერგია ეკოლოგიურად სუფთა, უსაფრთხო, ეფექტური ალტერნატივაა, რომელიც ტრადიციული გამაცხელებლებისაგან განსხვავებით გარემოს არ აბინძურებს. ანუ რო გათენდება და მზე ამოვა, დაიწყებს ცირკულაციას ის დუმბო, პატარა დუმბო მოჭის ხელი. როგორც მზე ჩავა, ანუ აღარ აცხელდება კოლექტორი, ის ჩერდება ის ავტომატურად ინსტალირებს ეფექტური სისტემა და მარტივი. მზის ენერგიის საყოფაცხოვრებო პირობებში გამოყენება პირველი ნაბიჯია კლიმატის ცვლილებისა და გლობალური დათბობის წინააღმდეგ. ენერგოეფექტურობის ცენტრის დირექტორი გიორგი აბულაშვილი მილოვანი კოლექტორის მაგალითზე განმარტავს, თუ როგორ იცავს მათი გამოყენება გარემოს. მზის წყალგამაცხელებლებს და ნებისმიერ სხვა განახლებადი ენერგეტიკული რესურსის მომწოდებელ მოწყობილობას აქვს ეკოლოგიური სარგებელი იმით, რომ ის ანაცვლებს წიაღისეულ რესურსს. ანუ რომ არ იყოს განახლებადი ენერგეტიკული რესურსზე მომუშავე ამ შემთხვევაში წყალგამაცხელებელი, ჩვენ ბუნებრივი აირით უნდა ან ელექტროენერგიით უნდა გავაცხელოთ წყალი, რაც დაკავშირებული არის ატმოსფეროში ნახშირორჟანგის ემისიებთან. თანამედროვე კოლექტორების დამონტაჟება საქართველოში ყველგან, მათ შორის მაღალსართულიან კორპუსებშიც არის შესაძლებელი. ლადომ ჭედლიშვილმა ფინანსების დაზოგვისა და სუფთა ენერგიის მისაღებად მზის კოლექტორი რამდენიმე თვის წინ მერვე სართულზე ფანჯარასთან დაამონტაჟა. ბუნებრივი გზით მოპოვებული ენერგია არც გარემოს არ ვნებთ, არც ზედმეტ ენერგიას არ მოვიხმართ. ასე რომ მე მგონი იდეალურია, ну ღირს მოკლედ გადახდა ერთჯერადად ცოტა მეტი თანხის და შემდგომში ყოველთვიურად დაზოგვა, რაც ნამდვილად ეტყობა ჩემი ოჯახის ფინანსურ მდგომარეობას. მისი კოლექტორი ორი ნაწილისაგან შედგება და ყოველგვარი შეფერხების გარეშე მუშაობს. ერთი ნაწილი დგას სამხრეთის კედელზე, იმიტომ რომ მზე ყველაზე დიდხანს აქეთ უდგება სამხრეთის კედელზე. აი აქეთ არის პირველ აი ერთი ნაწილის ელემენტები თვითონ აქეთ დგას. მზე ათბობს ამ ადგილს და გადაეცემა სითბო იატაკქვეშა გაყვანილობით მეორე განყოფილებაში გადის. ეს არის ჩემი მზის გამათბობის სისტემის მეორე ნაწილი. აქ ხდება მზის იქით გამთბარი წყლის აქეთ გადმოტანა და აქედან უკვე ნაწილდება მთელ სახლში. ტემპერატურა დაახლოებით ეხლა თბება 35-40 გრადუსამდე, თუმცა ზაფხულში გარე ტემპერატურის მომატებასთან ერთად, რა თქმა უნდა, წყლის ტემპერატურაც გაიზრდება. თუმცა ეხლა საკმარისია 35-40 გრადუს წყალი, აბსოლუტურად საკმარისია საოჯახო პირობებში მოსახმარად. საქართველოში დაახლოებით 250-280 მზიანი დღეა და ყოველ კვადრატულ მეტრზე მოსული მზის ენერგია 120 ლიტრ დიზელს და 130 კუბამეტრ გაზს უტოლდება. მაღალი ჰელიოპოტენციალის მიუხედავად, საყოფაცხოვრებო პირობებში მზის ენერგიის გამოყენებით საქართველოს ერთ-ერთი დაბალი მაჩვენებელი აქვს კავკასიის რეგიონში. ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოში გაცილებით მეტი ადამიანი უფრთხილდება გარემოსა და საკუთარ ფინანსებს.